Ne mimartav sakartolos da Azerbaycanis khelisuplebis zarmamadganlebs. Saelchoebs. Uradgeba miaktsion sakartoloshi mtskhorebi etnikuri azerbaycanlebis kulturuli istoriuli kulturuli memkudreobis zeglebs. Sakartoloshi sakartolos azerbaycanlebistis qoleze siamage is ari ro chven khalakshi daibada gaizarda ცნობილი ექიმი, ცნობილი პოლიტიკოსი ნარიმან ნარიმანოვი, რომელსაც დიდი წვლილი აქვს კავკასიაში მშვიდობის დამყარებისათვის. ის იყო პირველი კავკასიური გაერთიანებული სახელმწიფოს ხელმძღვანელი და ჩვენ ამით ვამაყობთ, რომ ნარიმან ნარიმანოვი, რომელიც თავისი ცხოვრება ხალხის სასიკეთოდ ახალგაზრდა თაობის აღზრდისთვის გააკეთა ყველაფერი იმისათვის, რომ ინტეგრირებული იყოს საქართველოში და საქართველოს გარეთ მცხოვრები აზერბაიჯანელები. ამასთვის ძალიან ბევრი მაგალითები არსებობს. სამწუხაროა, რომ რამოდენიმე წლის წინათ ვიღაცა ინვესტორებმა შეიძინეს ფართი, სადაც იყო ნარიმან ნარიმანოვის ძეგლი. უკვე რამოდენიმე წელია პირდებიან, რომ ინვესტორები ააშენებენ ამ ადგილს და უკან დაუბრუნებენ საქართველოში მცხოვრებელ აზერბაიჯანელს და ქართული ისტორიული მემკვიდრეობას ნარიმან ნარიმანოვის მუზეუმში. სამწუხაროდ მე ვიტყვი, რომ ნარიმან ნარიმანოვის მუზეუმი კიდე გამქრალია, არავინ არ ფიქრობს, არც კულტურის სამინისტრო საქართველოში, არც აზერბაიჯანის კულტურის სამინისტრო. ამიტომ მოვთხოვ, ვთხოვ საქართველოს და აზერბაიჯანის კულტურის სამინისტროებს ამ საქმესთან დაკავშირებით ქმედითი ღონისძიება გაატარონ, რათა დაუბრუნონ საქართველოს ასეთი დიდი პიროვნება, როგორც იყო ნარიმან ნარიმანოვის სახლ-მუზეუმი.